თქვენთან პირველად 2019 წელს მოვხდი და მომიყვენა ჩემმა საერთო გოგონა, ნანანა ხორგვაშილმა. ფეხი მქონდა ნარძობი. ვერც წყალდღოს აბაზარებმა ორი წელი დავიდი, ვერც ელექტროფორესმა, ვერც 1000-ნაირანა კომპრესმა ვერ მიშველ. ფეხი გამისილდა და კოჭრობა დაეწყო. მანანამ მითხრა, იქნება მზია, რამე მინერალი გაკლია და მე მიგიყვან ერთ კაი ადგილესო. მოდი, სიჯოთ, სტაბილის მონახველი. ასე მოხდით ჩვენთან პირველად? ასე მოხდით ჩვენთან პირველად. მაშინ მე მომხიბლა თქვენმა და თქვენი მეუღლის, ქალბატონელიკას, მეგობრულმა შეფედრა, გულთვილმა საზოგადოებამ, საინტერესო გარემომ და ანუ თქვენი სპეციალიზირებული სასწავლი იყო, ანალიზატორი ხო? სასწავლებით და მართლაც დაზუსტდა, რომ კალიუმის, კალციუმის და სხვა მინერალების ელემენტების ნაკლებობას განიცდის. შესაბამისი საბრალო დანამატებით თქვენთან შევიძინე. იმედიც მომეცა ცოტა. და განიდან ვაჟაფშალაზე მაშინ თქვენი ოფისი მქონი იქ იყო. ხო, ვაჟას. მაშინაც აი სიერფე ხოს? კი. დაიწყე სიარული. ყოველ დღე. იქ შევიძინე მეგობრებიც, ახალი ნაცნობებიც. იქ ჩაისაც მივირთმევდი, კოქტეილსაც მივირთმევდი. მუსიკის თანხლებით ვარჟიშობდით კიდეც. ცეკვავდით კიდეც ბჭყალებს შესაძლოა. რატო? ნამდვილად ცეკვავდით. მეც და ფეხიც მომისჭა. ფეხიც მომისჭა თან ცეკვა-ცეკვაში. ცეკვა თამაში. რამდენი წლის ბრძანდება ჯირფაშო, ვიცი რომ ეს შეკითხვა არ უნდა დავუსვან მანდილოსაც. ქალებს ზავია საკი გვაქ. პირველი ბავშვობა, მეორე ახალგაზრდობა და მესამე რა კარგად გამოიყურებ. რა კარგად გამოიყურებით ასაკში ბრძანდებ. ისე თუ არ გამცემ 90 წელს გახარ. არ გეცემ 90. სიმართლე გითხრათ, ცოტა მეუხერხველება კიდეც ამ ასახანს, ასე ხანდაზმულ ასახში საკუთარ ჯანმრთელობაზე ეზრუნვა. მაგრამ რა ქნა, შვილებიც ჰყავს, შვილიშვილებიც და შვილთაშვილებიც. და ჩემი ავადმყოფობით არ მინდა ვინმე შევაწუხო. ამიტომ სანამდე ფიზიკური შესაძლებლობა მექნება, შევეცდები, თავს მივხედო. რადგან სხვას რომ თავიდან ამოვიწყებ, წავს რომ ღმერთმა თავისი უბუდაისული ჩვენს სხეულში დაავანა, არ შეიძლება არ გავუთხრიდე. არ შეიძლება არ გავუთხრიდე. ესე იგი ჩვენ ვართ წარმატებაზე ორიენტირებული, ორიენტირებული ადამიანები. უსათო წარმატებაზე ორიენტირებული. უსათო და ახლაც კიდე თქვენი იმედი მაქვს რომ ეს ხარიც მომრჩება, იმიტომ რომ ასე შეკვა ხوار დაგვიწებიათ. არა? შეკვა ხوار დაგვიწებიათ. არა. ხო და მიჩეკვა და კამერის ძალიან კარგი, ძალიან მიხარია. რამდენი შვილი ყავთ? შვილი მყავს 3 ქალიშვილი, 4 შვილიშვილი და 8 შვილთაშვილი. 8 შვილი. ორი გოგო და 6 ბიჭი. ერთი ისიც მოყევით, როგორ მოხდით ისრაელში? სადა? ისრაელში. ისრაელში. ისრაელში ამ თქვენ საზოგადოებაში ყოფნის დროს მანამ სრულიად შევწუხეთ რომ ზია ისრაელში წავა ხო? ხო. ხათაშვილი ძალიან მაინტერესებდა ისრაელის ნახვა. ძალიან მაინტერესებდა. და გაიპარეთ. მეოთხარი კი წამოვა. მაგრამ რა დაჭება ეს ამბავი? ოო, $1800. ოო. მაგდენი ფული სადამა $1900. მაგრამ იმდენი თქვენ ინტერესს რომ ერთი ჩემი სიძე რომელიც მაშინ ამერიკაში იყო ელჩატ შეუთვალე, თქარი ასეთ-ასეთი მდგომარეობა არის და რა მინდა რა. გამომიგზავნეს ფული და მანანასთან ერთად დავედი ისრაელში. იქ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი ვნახე, საინტერესო ადგილები დავაძლიერე. ყოველ მხრივ სასიამოვნო იყო და ყოველ მხრივ სასურველია ასეთ ადგილას მისვლა, იმიტომ რომ ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები ვართ, ვინც ეს ჩამოაყალიბა ეს სარწმუნოება და ვინც მართლმადიდებლობა გვაჩუქავს, ექვია. აუცილებლად მიმაჩნდა რომ მე ნახა იმისი დაბადების ადგილი, იმისი დაჟის ადგილი, ის საზოგადოება, ის გარემო, სადაც გაიზარდა და როგორც გაიზარდა. და ნახეთ. და ნახეთ. და სურათიც გადაიღეთ კიდე ბევრი. ბევრი სურათიც გადაიღეთ. თანხლები მეგობრებთან ერთად. იქ ორი ის გახდა ერთი
არქიმენდატით რა ქვია, რაც ერთი ღდელი და ერთი მონაზონი. არა, ორი მონაზონი. ხო. და მეგობრდით მონაზონებთან. Და ძალიან ვისიმანეთ იმით, რომ აი ესე იგი, ისიც ვიცი, რომ თქვენ ცხენზეც იჯეკით იქ. აი ეს ცხენზეც იჯეკით, ხო, გაისეირნეთ ცხენზე. ცხენზე იჯდაო, სურათია გადაღებული. ახო. ჩვენ წავედით ირაკში. ახლა მე მაშინ ვიყავი 98 წელს. Ну, мать, хандазмыли ке ехла 98 წელს, ალბათ 97 წელს და ირაკში არის ძალიან დაღმართი. ხო. მისასვლელი გზა არის ძალიან დაღმართი. დავაჩი კი შეიძლება რომ ჩაწახვიდე, მაგრამ იმე აღმართზე ამოსა ძნელია. ამიტომ მანანა მითხრა იქ დგას ისინი რა ქვია პალესტინელების ხათაშორის. დგას თავიანთი ცხენები და ჯორებით. ხო და მანანა მითხრა მზია, თუ გინდა ფულს მე გადავეხდი და შენ შეჯექი ამ ჯორზე. არა, ისე ცხენზე ბავშვებში კი გონსაზე დავგიოდი ცხენით, მაგრამ მე ახლა ცხენზე არ. არა, მანანა ფერწა. არა, ვერ ახვალი ქანა. ვერ კაი შევჯექი. აი ისიც ისინი შემოგვეხმნენ არაჩებდნენ დაჯექი, არაჩებდნენ დაჯექი და შევჯექი ცხენზე და ასე ჩიქ. აი არა დაღმართი. აი ასე შემოგეთილო. იყავით ყოველთვის პოზიტიურ განწყობაზე, ივარჯიშეთ, იცეკვეთ, მიირთვით ჯანსაღი პროდუქტი და ჯამთელად და ბედნიერად 150 წლამდე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონთემა. გაიხარეთ თქვენ და მადლობა თქვენს ასეთი ყოველთვის დიდი სიამოვნება ჩემთვის. თქვენთან ნახავთ, თქვენ საზოგადოებაში ყოფნა და ცოტა მეუხერხებელია ხოლმე შეწუხება და ესა, მაგრამ არა, რა ზუსტად? აუცილებლობის შემთხვევაში მეტი გზა არ მაქვს. ჩვენთვის დიდი სიხარულია, როდესაც თქვენ კარგად ხართ. ჩვენ ამისთვის ვარ. დიდი მადლობა. გაიხარეთ. სიკეთე და სიხარული არ მომეწონა თქვენ.